მიხედე და რბილად გადავედი. აი ხო დაიწყე შედილება, შედილება ნელა ნელა. ეს არის უკვე ნელა ნელა პაპროს დახედა, ხო? აი ესე ჩავუწიებ სიჩქარე, პოჩ. და ეს არის შემნელებელი ზოლში სწორად გადმოსვლა სიჩქარის მოკლების გარეშე. გადმოდიხარ და მერე ანელებ. მერე ხდება რბილი შერბილება. ეხლა ესე ჩავუყვებით და ბოლოში 200 მეტრში წრიულზე ღერძულა, ღერძულა ხაზი, ღერძულა ხაზი, ღერძულა ხაზი, იქ მარცხენა, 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 აი ესე ნელა, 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 ნელა უკვე აქ წრეზე მარცხნივ და მარცხნივ უკან უნდა დავბრუნდეთ. ჩავწეთ მარცხენა ფრთხილად, ეხლა ვნახოთ წრეზე ვინ ყავს, შევხედეთ დათმობა გვქონდა ხო აქ? მერე არავინ არ ყავდა, ნელა მოტრიალდი, ნელა არ ეჩქარო. სულ მთლიანად უნდა დატრიალდე. და წინ ხო? არა, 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 მარცხნივ იქით, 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 იქით. თორე აქეთ წავალთ გომბორისკენ თელავში. აქეთ მიდივართ თიანეთისკენ, ხო. კი ბატონო, წინ. როგორც აი ის შავი და ის.